ფილმოვანი სტრიჩის გამოსახულება, რომელიც მე3-ზე არის ნაჩვენები, სადაც იგი ხოლო დამოკიდებული არის 3-ზე პარამეტრზე, როზე. იმიტომ რომ ალფა და ემი და ვე აღაში ფოში მუდმივები არის, ალფა არის მუდმივი, რომელიც დამოკიდებული არის მუხლების ნამრავლზე, ხოლო ემი და ვე არის შერჩეული, ანუ ეს იდეები აქვს გამოყენებული იგივე, რაც ესე ფორმა თავისი ექსპერიმენტში გამოიყენა, ანუ ალფა ნაწილაკის თან ჰელიუმისთვის, ოქროსთვის, ამ ეს მუხლები არის ამ მათი მიხედვით შერჩეული. აქ ნამდვილად თუ ჩვენ ამ სამ გამოსახულებას მეორეში შევიტან, ძალიან მარტივი იქნება სამი პარამეტრის რაიმე ფიქსირებული მნიშვნელობისთვის ვიყოთ ის თუ რისიტოლი იქნება გაფათის კუთხე და ვინაიდან ეს აქი არის გაფათის კუთხის ენერგიაზე დამოკიდებულების გრაფიკი. შეიძლება გავსესვათ ენერგიაც. ენერგია კიდევ ძალიან მარტივი შეიძლება განისესვათ იმპულსის მომენტში, სიჩქარის მაგივრად, სიჩქარის გამოსახთან კინეტიკური ენერგია და შევიტან ამ გამოსახულებაში და უკვე ორი პარამეტრი გვაქვს. აქ ნამდვილად სამი პარამეტრი საერთოდ მნიშვნელობისთვის მარტივად შეიძლება გავსესვათ თუ რისიტოლი იქნება ენერგია. როგორც ვთქვათ, რაც უფრო იზრდება, ანუ რაც უფრო იზრდება სამი პარამეტრის მნიშვნელობები, ანუ დაახლოებით არის აღებული 1-მიასები, 1-მიათები და 1-ფერის მანძილები, ეს სამი პარამეტრის სასთან ერთად, ანუ გაფათის კუთხე რა თქმა უნდა კლებულობს, რახან კლებულობს, რაც ლაკის ენერგია იზრდება. რაც შეეხება მეორე გრაფიკს, ეს არის დიფერენციალური კვეთის გაფათის კუთხეს დამოკიდებულების გრაფიკი. და გამოყენებული არის ასეგევად ამ გამოსახულების პირველი ფორმულა, რომელიც მარტივად შეგვიძლია მივიღოთ, თუ როდესაც ვუადარებთ იმ ინტეგრირებას ფილმოვანი კუთხე რომ გაუტოლეთ, გაფათის კუთხიდან რომ გავუსახოთ და გაუტოლეთ ნაცვლად სტრატეგიულ განმარტოვებას ამ შემთხვევაში, თუ ინტეგრირებას როდესაც ვუადარებთ, ვღებულობთ სამი პარამეტრისთვის მეორე გამოსახულებას და ამ გამოსახულებას თუ გაფათის კუთხის მიმართ, ანუ X-ის მიმართ გავაწარმოებთ, და შევსოთ შემდეგ დესიგმა გამოსახულებაში, ძალიან მარტივი იქნება დესიგმასა და დეომეგას ფარდობის გამოსახვა. აქედან გამომდინარე, რადგან სამი პარამეტრის მნიშვნელობები იზრდება, თავისთავად გაფათის კუთხე ცვლდება, რის გამოც დიფერენციალური კვეთა იზრდება და ეს მოლე არის ძალიან ბუნებრივი, იმიტომ რომ თუნდაც ესე ფორის ექსპერიმენტში დაახლოებით 8000 ნაწლაკიდან 1 ალფა ნაწლაკი გაიქფათა 80 გრადუსზე მეტი კუთხით. და ზოგადად, როდესაც ჩვენ ინტეგრირებას ვატარებთ, ამ შემთხვევაში დიფერენციალური განიკვეთის ცირკ კუთხეები გამოდის უსასრულობის ზოლი. აქედან გამომდინარე, მიღებული შედეგი ემთხვევა თეორიულ შედეგს. რაც შეეხება იუკავას პოტენციალს. იუკავას პოტენციალი, როგორც გამოსახული არის მეორე სურათზე, თუმცა მას თუ შევდეთ პირდაპირ ფილმოვან ფორმულაში, ამ ინტეგრირება ხდება რთული, აქედან გამომდინარე, რა უნდა ეს კონკრეტული შუალედი. და ამ შუალედში ანალიტიკურად პროგრამის საშუალებით მივიღეთ შედეგი, ანუ სამი პარამეტრის ფიქსირებული მნიშვნელობებისთვის განსაზღვრეთ, რა იყო გაფათვის კუთხე და გაფათვის კუთხის მნიშვნელობები, როდესაც განსაზღვრული არის სამი პარამეტრის მნიშვნელობებისთვის, უკვე ძალიან მარტივი ხდება დიფერენციალური კვეთის განსაზღვრა. და როგორც ხედავთ, ამ შემთხვევაში სულ სხვა შედეგი მივიღეთ, ანუ იგივე მნიშვნელობები ავიღეთ სამი პარამეტრის, რომ ორი პოტენციალური შედარება, გრაფიკის შედარება მარტივი გამოსულიყო 2 და 3 და 4 ფერმის მანძილები. და რაც უფრო იზრდება მანძილები, ამ შემთხვევაში არა თუ გაფათის კუთხე კლებულობს, არამედ იზრდება, რის გამოც თვითონ დიფერენციალური კვეთა მცირდება. და უკეთესად რომ წარმოვიდგინოთ, ეს შევადაროთ, აი ეს ორი პოტენციალი არის, ან პირველ შემთხვევაში გაფათის კუთხის ასან ერთად, სამზე პარამეტრის ასან ერთად გაფათის კუთხე შემცირდა, რის გამოც დიფერენციალური კვეთა გაიზარდა, მაგრამ შემდგომ ახლა სამზე პარამეტრი გავზარდეთ, გაფათის კუთხე გაიზარდა, რის გამოც დიფერენციალური კვეთა შემცირდა. ახლა თუ გავაკვირდებით იუკავას პოტენციალს, რომ ა არის საკუთარ პოტენციალის სიძლიერის მახასიათებელი ექსპონენტში რომ წერია და ეს ა თუ არის, ანუ ნული ამ შემთხვევაში ძალიან მარტივად ვხვდებით, რომ იუკავას პოტენციალი არის უკვე კულორის პოტენციალის გერძო შემთხვევა. და საბოლოოდ ამ კვლევის მიზანი ის იყო, რომ წარმოვიდგინოთ, ანუ როგორ ხდება ურთიერთქმედება შორ მანძილებზე და როგორ ხდება ურთიერთქმედება ახლო მანძილებზე, ეს გამოგვეკეთა რახან, რადგან ანუ კულორის პოტენციალი მოქმედებს ძირითადად შორ მანძილებზე. როდესაც ეს შორი მანძილები, ანუ აღარ არის შორ მანძილებზე ურთიერთქმედება და დავიდა ცირე მანძილებზე, ამ შემთხვევაში თითქოს ანუ კულორის პოტენციალი დომას იწყებს და თავს იჩენს იუკავას პოტენციალი. და სწორედ ხედავთ მათი, ანუ ამ სიდიდეების ექვივალენტის დამოკიდებულების გრაფიკების ერთმანეთის შედარებას და სწორედ ეს იყო კვლევის მიზანი, რომ და კიდევ ერთხელ უფრო თვალსაჩინო დაგვენახათ, როგორ ხდება შორ და ახლო მანძილებზე ურთიერთქმედება და ამის შედეგები. მადლობა, უყურადღებოდ.